ჩვენი გადაცემის დასკვნითი ნაწილი გახლავს ასეთი ლიტერატურა კინოში და ჩვენი სტუმარი კი რეჟისორი ლევან თუთფერიძე აქ გთხოვთ სტუდიაში. მადლობა რომ გვესტუმრეთ. სალამი, მადლობა თქვენთვის. გამარჯობა, დავშანდით. სამ საუბარს დავიწყებთ. მოდი ნახოთ მარი ბოლქვაძის მარი მომზადებული სიუჟეტი. რომელიც ხოდ ერთ კონკრეტულ რომანს ეხება, ეს არის ანა კარენინა. კარენინა. ლევ ტოლსტოის ანა კარენინა მსოფლიო ლიტერატურაში ერთ-ერთ საუკეთესო სატრფიალო რომანად ითვლება. თუ გავითვალისწინებთ ეპოქას, რომელშიც ვცხოვრობთ, ცოტას თუ აქვს საკმარისი დრო და შესაძლებლობა, რომ 865 გვერდიანი რომანი ამბავი ადიულტერის რუსული არისტოკრატიისა და სოფლო ცხოვრების შესახებ წაიკითხოს. ალბათ სწორედ ამ მიზეზით არსებობს ლიტერატურული ნაწარმოებების კინოვერსიები. რაც შეეხება ზემოთ აღნიშნულ რომანს, მისი 10-ზე მეტი ეკრანიზაცია არსებობს. იქიდან გამომდინარე, რომ რეჟისორმა 8 გვერდიანი ნაწარმოები ფილმის ქრონომეტრას უნდა მოარგოს, სხვა რაგზე დარჩენია იმის გარდა, რომ მოახდინოს რომანის ადაპტაცია და მთავარი ამბავი გამოკვეთოს. დღეს ტოლსტოის ანა კარენინას ყველა ეკრანიზაციაზე ვერ გიამბობთ, თუმცა გესაუბრებით 2012 წლის სურათზე და იმ განსხვავებებზე, რომელიც რომანსა და ფილმს შორის არსებობს. ფილმი რეჟისორმა ჯოვ რაიტმა გადაიღო. გაგიკვირდებათ და რომანი ანა კარენინა მხოლოდ კარენინას შესახებ არ არის, წიგნს ყავს ორი პროტაგონისტი. ერთი თავად ანა კარენინა და მეორე კონსტანტინე ლევინი, რომელიც ავტორის ლევ ტოლსტოის პროტოტიპი გახლავთ. ნახევარი წიგნი ტოლსტოიმ დაუთმო ლევინის ისტორიას, მის ცხოვრებას სოფლად, აღწერს ძმებთან ურთიერთობას, ლევინის რუსული პოლიტიკის კარგად ცოდნას და გამოცდილებას. გვიამბობს მის სასიყვარულო ისტორიაზე. თუმცა რადგან ანა უფრო საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობს ცხადია კინოვერსიაში, მას რეჟისორი უფრო მეტ დროს უთმობს. რომანში ანას და ლევინს საერთო ნაცნობები აკავშირებთ და მხოლოდ ერთხელ ხვდებიან. ფილმში კი ერთმანეთს ერთხელ ჩაუვლიან. რეჟისორმა ანას და მისი მეუღლის ურთიერთობაც უფრო ემოციურად წარმოაჩინა, ვიდრე ეს წიგნში. ჯუდ ლოუ, რომელიც კარენინს თამაშობს, გაფიქრებინებთ, რომ ანაზეა შეყვარებული. თუმცა როცა წიგნში ეს ხაზი საერთოდ არ იკითხება და მათი ურთიერთობა მხოლოდ ერთმანეთის პატივისცემაზეა დამყარებული. კარენინას სუიციდი. რომანში ანა კარენინა მატარებელს უარდება, ისევე როგორც ეკრანიზაციაში. რომანის მკითხველებს შორის დღემდე გაკვირვებას იწვევს ის ფაქტი, რომ ვაგონს შორის ჩამხდარი ანა ჯერ მუხლებზე ეცემა, შემდეგ მატარებლის მეორე ვაგონს თავიდან ეჯახება და ამის შემდეგ კიდევ ასწრებს გაფიქრებას. რას ვაკეთებ, ღმერთო, ყველაფრისათვის პატიებას ვითხოვო. გაქანებული მატარებლის ვაგონებს შორის ჩამხდარი ადამიანის სიკვდილი მედექსპერტების და კრიმინალისტების აზრით გადალამაზებულია. ამ ეკრანიზაციაში ისევე როგორც ხვებში ეს ადგილი შეცვლილია. ანა მუხლებზე ეცემა, ამბობს მაპატია და მხოლოდ ამის შემდეგ ვარდება რელსებზე. ყველა ფილმი ანას სიკვდილით სრულდება, წიგნში კი მისი სიკვდილის შემდეგ კიდევ რამდენიმე ათეულ ფურცელს ვკითხულობთ. ტოლსტოი აღწერს ვრონსკის განცდებს, მის სინანულს და იმას, თუ როგორ მიდის ომში. კარენინი კი ანას და ალექსეიშვილს შეიფარებს. კითხულობთ გიწის და ლევინის ცხოვრებას სოფლად. მათ სიხარულს ბავშვის შეძენის გამო და სევდას, რომელიც ლევინს ძმის სიკვდილმა დაუტოვა. ჩვენი სტუმარი გახლავთ ლევან თუთფერიძე და ვაგზელებს საუბარს ლიტერატურა კინოში. ბატონო ლევან, რა არის ის მთავარი мотиваცია, როდესაც ნაწარმოების გადაქცევა გსურთ ფილმად? Буду დავიწყოთ იქიდან, რომ ეკრანიზაცია, ესე იგი, ლიტერატურული ნაწარმოების ეკრანიზაცია არის ერთი და არის ასევე მოტივების მიხედვით გაკეთებული ფილმი. აჰა. ეკრანიზაცია არის, ხო, გესმით ალბათ, ეს როცა პირდაპირ ფურცელ-ფურცელ, ასე ვთქვათ, იღებ პირდაპირ წიგნიდან ფილმს. ისეთ რა არის, ეხა ჩემ შემთხვევაში
მართლა ისე დაემთხვა შემთხვევით ჩვენ ყოველთვის მე და ჩემ ასე ვთქვათ თაობა სტუდენტებს როცა ვსწავლობდით ინსტიტუტში სულ იყო მოდაში ძალიან რომ შენ თვითონ უნდა იყო ასე ვთქვათ სცენარის ავტორიც და იდეის ავტორიც და მოკლედ ჩაპლინობა გვინდა და ყველას. ეს ახლაც მოდაშია ბატონ რევან. ხო, ეხაც მოდაშია სამწუხაროდ, ხო. თუმცა ეს რასაკვირველია არც ისე ცუდია, როცა ადამიანი დამოუკიდებლად აზროვნებს, მაგრამ თავიდან მე ვფიქრობ, სწავლის პროცესი სტუდენტმა უნდა დაიწყოს მაინც აი არ არის აუცილებელი რომ რაღაცა ლიტერატურული ნაწარმოებიდან, მაგრამ საფუძველი დრამატურგიის უნდა კონდეს ძალიან ძლიერი. ეხა ჩვენ რო გავხსენოთ თქვათ იგივე ცნობილი ფილმები, ხო? რომელიც თითქმის 90% ყველას მოგწონს და გვიყვარს. ეს არის თქვათ იგივე კუბრიკის ფილმები, მილოშ ფორმანის ფილმები, იგივე ქართული ფილმები, თქვა იგივე ცისფერი მთები და ასე შემდეგ, ხა, ну ძალიან ბევრია. ეს არის ყველაფერი ლიტერატურული, ასე ვთქვათ, ნაწარმოების მიხედვით გაკეთებული. დღეს ხელოვნებაში მე ვფიქრობ, ახლის თქმა არის ძალიან რთული. ანუ მე ვამბობ, ხა, იდეის მხრივ. ამიტომ დღეს ყველაფერი ხელოვნებაშია და განსაკუთრებით კინოში არის გადასული ფორმაზე, განწყობაზე და ნუ რასაკვირველი იდეაზე, რა გინდა შენ რო უთხრა მაგურებელს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი თქვათ იგივე დამწყები რეჟისორებისთვის, სტუდენტებისთვის, ჩემ რჩევა უბრალოდ კარგი იქნება თუ ხშირად გამოიყენებენ ლიტერატურულ ნაწარმოებებს. და იქიდან თავისუფლად შეიძლება საკუთარი კინოს გაკეთება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ კარგავ რაღაცა ან შენ საკუთარ ხელწერას ან სხვის რამეს აკეთებს. ესეც საავტორო ფილმია. იგივე ვთქვათ იტალიურ კინოში, ხო, აი ნეორეალიზმის პერიოდში 4-5 სცენარისტი ყავდა ყველა აი გენიალურ რეჟისორებს. იგივე ქართულ კინოში ვთქვათ ოთარია უსელიანი, რომელიც ითვლება ფაქტურად ესეთი ხატრულ დოკუმენტური კინოს ოსტატად, დიდოსტატად და ესეთ საავტორო ფილმების ოსტატად. მასაც კი ასე ვთქვათ 2-3 სცენარისტი ყოველთვის ხავდა და ისეთი ვთქვათ წერილები, როგორიც იყვნენ ვთქვათ ერლო მახლობდიანი, ამირან ჭიჭინაძე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო თემა არის საერთოდ კინოში. ეხა თქვენი კითხვა კიდე რა დასტანდა კონკრეტულად? გადავიდეთ ძალიან საინტერესო თემაზე, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ აკამორჩილაძის ნაწარმოების მოტივებზე, შექმნილ პროექტებზე, ფილმებზე. როგორი იყო თქვენი თანამშრომლობის პროცესი? ძალიან საინტერესო იქნება, ვთქვათ, რამდენად როგორი იყო გადანაწილებული, ვთქვათ, სცენარის ხედვა, კონდოთ თუ არა, ვთქვათ, რაღაც უთანხმოებები კონკრეტულ სცენებთან დაკავშირებით. ხო, რაღაცა მაყურებელი არ დავაბნიოთ, არ ეგონოთ, რომ ეს ამ აკამორჩილაძის ეს რაღაცა დღეები და ღამეები არ არის. არა, მე ჩამოვიდა კავშირში. ეს უშენ დგონი მოუკვდები ფალიაშვილის ქუჩის აღლებს. ხო, ჩვენი ფილმები, ეს ფილმებია ყარაბაღში, მოგზაურობა ყარაბაღში მიხედვით გადაღებული. დიახ. Ну, მოგზაურობა ყარაბაღში, იცით როგორ იყო? Ну, როგორც კი წავიკითხე, მოკლედ ეს ამბავი, იმ თუ შეიძლება დავინახე, ну, რაღაცა საოცარი კინო რა ეს შეგნე. ძალიან კინემატოგრაფიული ხედვა აქვს. რასაკვირველია, რასაკვირველია. თუმცა იყო აი ეს საშიშროება, რომ ძალიან ძლიერი რომანია და ამიტომ ყოველთვის უმეტეს შემთხვევაში რომანების ეს ეკრანიზაცია გამოდის ხოლმე არაწარმატებული, ასე ვთქვათ, კინოში. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გავაკეთოთ მოტივების მიხედვით. ეხლა თუ თქვენ გახსოვთ ალბათ ეს თვითონ რომანი, ეს არის ძალიან დიდი ამბავი იქ შიგნით ამ თავარი გმირის და მთელი ეპოქა არის იქ აღწერილი იმ პერიოდის და ჩვენი თავარი მიზანი იყო ამოგვეღო ამ ამბიდან ტყვეობის პრობლემა, შინაგანი ტყვეობის პრობლემა, რომელიც აქვს ამ თავარ გმირს. ისა იმყოფება ამ სოციალურ ტყვეობაში, მის ირგვლივ რაც ხდება, მამამისის განაც კი აი რაღაცა ეს ძალა იგრძნობა მამის და ძალიან მოქმედებს მასზე და ის არის რაღაცნაირად თავის იმას ჩაკეტილი არის რა თავის სამყაროში და აი ეს ტყვეობა აქ რაღაცა საოცარი და როგორც კი გადაწყვიტავს რომ აი
ვთქვათ, თითქოს რაღაცნაირად განთავისუფლდეს აი ამ სიტუაციიდან, ისევ მიიღებს ბოლოს მამამისის, თუ გავსურთ, სილას და ისევ ბრუნდება თავის თავში. მაგრამ აქ არის კიდე კარგი მომენტის ჩვენ რაზეც ვიმუშავეთ, იყო ის, რომ ნამდვილ ტყვეობაში, ხო, ის ბევრად უფრო თავისუფალია, ვიდრე საკუთარ სახლში. და აი ამაზე იყო ეს აწყობილი და ამაზე ირაკლი სოლომონაშვილი იყო ჩვენთან ერთად იმუშავა, ნუ თავის თავად ახლა აკამორჩილაძე და მთელი ჩვენი ჯგუფის წევრები რაღაცნაირად ცდილობდით, რომ ეს ფილმი გამოსულიყო და ვფიქრობ, რომ საინტერესო გამოვიდა. ერთ-ერთ ჟურნალში წავიკითხა ისეთი მოსაზრება, რომ რეჟისორი რომანს კითხულობს ყოველთვის ისეთი პროფესიული თვალით, ანუ კითხვის დროსაც მუშაობს. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ხო, ну, расакруელი ახლა. როდესაც პროფესიონალი ხარ და ამდენი წელი ახლა კინოში მუშაობ, ჩვენ მე მაგალითად ახლა კინოებსაც უკვე მიჭირს ხურება, იმიტომ რომ სულ ხედავ, კაცის მიღმა რა ხდება რა. და ძალიან ძნელია, რომ ასე ვთქვათ, ესე ჯარგონით ვთქვათ, რომ დამაბა რა და რაღაცა ეს. მაგრამ არსებობს აი მართლა ძალიან კაი ფილმები, რომელსაც აი როცა შენაემას უკვე რაღაცნაირად უკვე აღარ ხედავ. ამის უკან რა ხდება და ის ჩაგიტრებს, აი ეს არის ალბათ ძალიან. რომელია ეგეთი ფილმი მაგალითად თქვენთვის? უფ, ძალიან ბევრი. რა ვიცი, ხა, ну, მე აღარ ვამბობ, ну, ნომერ პირველი ფილმი, ჩემთვის ხა პირველი, მეორე საერთოდ ხელოვნებაში და სისულელია და ამაზე ლაპარაკი რთულია, მაგრამ რვანახევარი ალბათ ფელინის ეს არის ალბათ ყველაფერი, თუ კი რამე შეიძლება კინოში კარგი იყოს და იქ ერთ ფილმში ჩადო რა. კიდევ არსებობს ესეთი მოსაზრება თქვენც აღნიშნეთ, რომ ამბობენ, რომ რომანი ყოველთვის ჯობია ფილმს, მაგრამ ნუ არსებობს გამონაკლისები, აი მაგალითად მახსოვს, როდესაც კითხულობდი ჰანტერ ტომპსონის შიში და სიძული ლასვეგასში, კრიტიკოსი წერდა, რომ ფილმი ჯობია რომანს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია. მექანიკური პორტოხალი თუ მექანიკური პორტოხალი იგივე კუკუშკას რო გეძახით ჩვენ ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა. ნათლი მამაც ახლა კი ესეთი ფილმის შემდეგ გახდა ის უფრო ცნობილი რომანი, ვიდრე ვთქვათ. ესეთი ბევრია, რომ აი ფილმა შექმნა უფრო მეორე, ასე ვთქვათ, რომანი. თუმცა ახლა მე არ უკარგავ ის წერალს და იმ ადამიანს, ვინც ეს დაწერა და შექმნა. მაგრამ წარმატებული ხანდახან პირიქით ხდება ხოლმე. აი მაგალითად სერენა და გენიალური პატარა ფილმი ქართულს ხოდი ყოველას გინახიათ ალბათ. რამაზ გიორგობიანი ერთმანეთს რო უთხავენ მთელი ფილმი. ეს არის ზოშენკოს მიხედვით გადაღებული მაგალითად. იგივე ქვეური არის იტალიური ლაზარი არის ცნობილი ქართული ფილმი იმის მიხედვით, ესპანელი წაგლის მიხედვით და ასე შემდეგ რა. მთავარი არის კარგი ფილმი. დიახ. ანუ არავითარი კრიტერიუმი არ არსებობს იმის, რომ ეს ლიტერატურული ნაწარმოებიდან არის შექმნილი თუ მხოლოდ ორიგინალური სცენარია და ავტორთან ერთად არის გაკეთებული. რა მნიშვნელობა აქვს მაგას? კარგი ფილმი არის კარგი ფილმი. დიახ, თავარია კარგად განხორციელდეს ეს ყველაფერი. და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა გკითხოთ, თქვენი ბოლო ნამუშევარი არის მოერა, რომელიც 2015 წელს გადაიღეთ და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საფესტივალო ცხოვრება ჰქონდა ეს იცის ჩვენმა მაყურებელმა. ახლა თუ გაქვთ გეგმაში რამე ახალი შექმნა და თუ მუშაობთ რომელიმე პროექტზე? კი, ახლა ორი პროექტი მაქვს თან, ესეთი ერთი ადრე გაკეთებული იყო და მეორეც კიდე ვისავაკასთან ერთად მუშაობთ. ახლა ჩვენ უბრალოდ ძალიან გვესმის ერთმანეთი, ძალიან მარტივად და ორივე სრულმეტრაჟიანი ფილმია. ერთი არის სოციალურ ამბავზე აწყობილი, ესეთი урბანული რაღაცა დრამა არის, ცოტა კომედიური მეტი და მეორე არის ესევე თამრიკო ბართაიასთან ერთად გაკეთებული სცენარი, რომელიც ძალიან მინდა რომ გადავიღო. ეს არის ფსიქოლოგიური დრამა უფრო რაღაცა ცოლქმრულ ცხოვრებაზე. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს, მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენი სტუმარი გახლდათ ლევან თუთბერიძე, რეჟისორი. ჩვენ შეგვიძლია ხო დავასრულოთ და მოვისმინოთ ცოცხალი სესია. ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.